დღეს ქვეყნის მასშტაბით ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო. აბიტურიენტებმა გამოცდა ქართულ ენასა და ლიტერატურაში ჩააბარეს. პირველ საჯარო სკოლაში გახსნილ ცენტრში პირველი სესიის დროს 274 აბიტურიენტიდან 260 გამოცხადდა, ხოლო ერთმა დააგვიანა. რაც შეეხება მეორე სესიას, 272-ის ნაცვლად 259 აბიტურიენტი გამოცხადდა. პირველ სკოლაში ქუთაისის საგამოცდო ცენტრის ადმინისტრატორის ზეკო ხაჩიძის თქმით, პირველმა სესიამ უხარვეზოდ მშვიდ გარემოში ჩაიარა. არანაირი ტექნიკური შეფერხება არ ჰქონია, არანაირი სერიოზული ხარვეზი არ ჰქონია. რეგისტრაციიდან დაწყებული ზუსტად 8 საათზე გაიღო კარი და 274 აბიტურიენტიდან, რომელიც პირველ სესიაზე უნდა მიგვეღო, გამოცხადა 260, იყო მხოლოდ ერთი დაგვიანება და ინფრასტრუქტურულად გამართულია ცხელების სექტორები, გამართულია სარეზერვო სექტორები, სპეცსექტორები. ეს იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერი შემთხვევის დროს აბიტურიენტი არ ზარალდება. დღეს ტემპერატურა არავის დაფიქსირებია, მაგრამ ამისგან არავინ ვართ დაზღვეული, მაგრამ ჩვენ ყველაფრისთვის მზად ვართ ყველა რეგულაციის დაცვით შევინარჩუნოთ საგამოცდო გარემო. რაც შეეხება აბიტურიენტებს, ამბობენ, რომ გამოცდების საშუალო სირთულის იყო და საგამოცდო პროცესი რეკომენდაციების სრული დაცვის წარიმართა. ქართულის გამოცდა მქონდა. სირთულეს რაც შეეხება, ძალიან რთული არ იყო. ანუ პანდემიიდან გამომდინარე ასეც ველოდით ყველა აბიტურიენტი და რა ვიცი, ნორმალური იყო რა თავარია და ძალიან რთულიც არ ყოფილა. ონლაინ სწავლებიდან გამომდინარე, აბიტურიენტები იმდენად ვერ ვახერხებით მეცადინეობას თავის თავად, როგორც ადრე ჩოულეჟიმში და ეგ გაითვალისწინა, როგორც ჩანს ჩვენმა მთავრობამ და გაგუმატია საკითხები. თვითონ პანდემიისთვის აუცილებელი რეკომენდაციები რამდენად არის დაცული? აბსოლუტურად ყველაფერი დაცული არის. ძალიან სირთულეების არ იყო, დაკვირვება სჭირდებოდა, ზოგადი ცოდნა სჭირდებოდა რაღაცებთან დაკავშირებით, მაგრამ რა ვიცი, რთული არ იყო, გავუმკლავდით ყველაფერს მარტივად. როც საკმარის. კი, დრო რომ მოგვჩა კიდე. რეკომენდაციები რამდენად არის დაცული? ჩაგვერთეს კონდიციონერი, როდესაც ვთხარით უკვე გცხელოდა და დეზინფექცია და ყველაფერიც არის სათანადოდ. ქართული წერი ახლა რომ იყო? რეკომენდაციები თუ არის დაცული ჯანდაცვის? კი. კონკრეტულად რა ეტაპი გაიარეთ მანამ გამოცდაზე დაჭდებით? ხელებზე ხსნარი დავისხით, კვირვადები ვიყეთ და ან ყოველ გასვლაზე ვისხავდით ხოლმე ხსნარი. რთული რამდენად იყო? არ იყო, რა ვიცი, რთული რამდენად. ნაცნობითებია და ყველასთან თითქოს ამიჩს არ არის. წარმატებები ყველას. ერთ-ერთ საგამოცდო ცენტრში დღეს ქუთაისის მერი მივიდა. იოსებ ხახალეიშვილმა აბიტურიენტებს წარმატებები უსურვა. დღეს ქვეყნის მასშტაბით დაიწყო ერთიანი ეროვნული გამოცდები. უნიშნელოვანესი დღეები ჩვენი აბიტურიენტებისათვის. გადავწყვიტე, რომ მოსულიყავი პირველ საჯარო სკოლაში, რომელიც ერთ-ერთი ლოკაცია არის ეროვნული გამოცდების. მინდა გავახნევო ჩვენი აბიტურიენტები, მინდა წარმატებები უსურვო მათ და უსურვო, რომ სულ მოკლე ხანში შეეღოთ იმ უმაღლესი სასწავლებლის კარები, რომელიც მათთვის არის ყველაზე მეტად სასურველი. წელს გამოცდების ჩასაბარებლად ქვეყნის მასშტაბით 38400-ზე მეტი აბიტურიენტია დარეგისტრირებული.